Თვიფასო მეგობრებო, ხოთ მიესალმოთ ჩვენი განაცემის სტუმარი ბატონი კობა ნაყოფია. ობა, ძალიან დიდი მადლობა, რომ მოიცალე და მოხვედი ჩემთან გადაცემაში. ვიცი, რომ სენაკიდან მოდიხარ მართლა, იმიტომ რომ შორი გზა გამოიარე, ცოტა დაღლილი იქნები, მაგრამ მინდა რომ რაღაცებზე ვისაუბროთ, თუ არ იქნები წინააღმდეგი. აბარისთვის მიერთვით ჩვენი გამაგრებელი სასმელი. აუცილებლად. თან იცი რამ სიამოვნო, მე ვიცი რომ ძალიან დიდი გულშემატკივარი ხარ ჩემი გადაცემის, გადმოცემით. ნამდვილად ასეა. ესე პირდაპირ არ გითქვამს, მაგრამ გადმოცემით არ გამომიტოვებია. ანუ იცი, ყველა გადაცემაში რა ნომერი მაქვს, ესე იგი. რა თქმა უნდა. ყველა, რა თქმა უნდა. აბა, ეგ არ ვიცოდე. თქვენ თავსაც უყურებთ, ესე იგი, ეთერში რო გავართ. აი მაგას უყურებთ, არა არ ვიცი. კი, მაგრამ რომ უკვე ნანახი მექნება პრაქტიკულად. ესე იგი, თქვენ გაერთიანებულ ოპოზიციამ დაგაყენათ სენაკის მერობის კანდიდატად. მე ვნახე სიუჟეტი, გუშინ წინ იყო, მთავარის სხრიანში, რა მდგომარეობა სენაკში. რო გითხრათ, თლა დალხენილი მდგომარეობა თქო მოგატყუებთ. ნუ მძიმესი მდგომარეობაა, როგორც ყველგან საქართველოში, მაგრამ გამორჩეულად მინდა გითხრათ. მაგრამ აბსოლუტურად ყველას მიერ დავიწყებული ქალაქია, მუნიციპალიტეტი ზოგადად. სავალალო მდგომარეობა ხალხს ძალიან უჭირს. 35% სენაკის მოსახლეობის არის უკიდურეს გაჭირვებაში. 35%. პანდემიის პერიოდში დაახლოებით 1500 ადამიანი დაემატა უმუშევართა რიცხვს. დღეს საერთო რიცხვი უმუშევართა, ხო? არის დაახლოებით 65% მთელი მოსახლეობის. ამდენი საოცრება ხდება, მე არ ვიცი, აი, უფრო მძიმე მე არც კი წარმომიდგენია რა შეიძლება იყოს. მაგრამ აქტიური იქნება, როგორ ფიქრობთ ისე ხალხი, ხო, მაინც რაღაცა ხო არის ადამიანები, რომ აი უმძიმეს მდგომარეობასაც ეგუება რა, აი, ხო ხდება. არ არის ეგეთი განწყობა. კი, არის გარკვეულწილად უიმედობა, გარკვეულწილად რაღაც მოსახლეობა იმყოფება რაღაც ცოტა დათრგუნული მეჩვენა, თუმცა, როდესაც მიდიხარ ელაპარაკები, ხვდები მათ, განწყობა არის ისეთი, რომ უნდა მივიდნენ არჩევნებზე და უნდა შეცვალონ თავის ცხოვრებას. სხვა გამოსავალი რო არა აქვს, თვითონ მეუნებიან აქეთ. ხო, ეგ არის მართალია. კი, ნამდვილად ეს იგრძნობა და მე დარწმუნებული ვარ, რომ ოქტომბერს ძალიან ბევრი ადამიანი. აი, ვიცი რა არის, მაგალითად ახლა თვითონ ოცნება ახლა აქტიურობს ძალიან ამბებში, იმიტომ რომ მაგალითად ახლა ბევრ რაღაცებს არიგებენ მაგას ახლა. აი, ფოთი მაგალითად ყველაზე კაი პონჩია, მე თუ ფიქრო, მე თუ მკითხავ, იმიტომ რომ იქ გოჭებს არიგებენ. ხოდა გოჭებში აი 40,000 ლარი გოჭი არის შემწვარი და ელოდება თავის იმას ამომრჩევებს. ანუ ახალი სერვისია ხო რაღაცა გოჭებს. ხო, ახალი სერვისი. არა ხო, ზოგადად ახალი სერვისია. სენაკში რა თქმა უნდა, როგორც ყველგან სამეგრელოში გოჭი ძალიან ისეთ კერძად ითვლება, ასე ვთქვათ. ხო. კარგ კერძად, მნიშვნელოვან კერძად. კი, აბა, ეხლა მეგრული. მაგრამ სენაკი მინდა გითხრათ, უფრო არის ცნობილი აი მეცხოველეობით. ხო, იმიტომ რომ ბევრი კამეჩი ყავთ. ხო, ვიცი, ბევრი კამეჩი ყავთ. სენაკის კამეჩის ყველი ალბათ ყველას გაუგია. კი. და ზოგადად კამეჩის რძის პროდუქტები ძალიან ცნობილია. ქუჩაშიც ბევრი ხდება ეს კამეჩები გზაზე. კი, სოფლად რო გახვალ განსაკუთრებით აგეთ თეკლათი, ჭალა დიდი ეგ. ხო, ძალიან ბევრია. ძალიან ბევრი. ახლა მე გამიგია რომ ხშირად იპარავენ სიტყვაზე, აი ხო არის აი რომ ეგ ინდუსტრია ძალიან განვითარდა ბოლო პერიოდში განსაკუთრებით. ბოლო პერიოდში არა ეს პერიოდია როდესაც ჩვენ თურმე უნდა შევეგუოთ, ანუ გაგებით უნდა შევხვდეთ, ხო, ეს არის ხო. გაგებით უნდა შევხვდეთ, კი, გაგებით უნდა შევხვდეთ. აი ორი დღე იქ ვარ და ანუ ესე იგი ყველაფერი გამიგია ხა ვიცი რომ როდესაც აი დავშვათ ოპოზიციის კანდიდატს რაღაც უნდა გააკონტროლოს ადმიდის ვის ხო აი სუსი რო დაძდებს ხოლმე უკან დაგდებენ ხო თქვენს თუ ხო ნუ არ ვიცი ხა რომელი სტრუქტურაა მაგას ვერ გაარკვევს იმიტომ რომ ისეთ რაღაცას გეტყვით რომ ვერც თქვენ გაიგებთ მე მგონი ხო ანუ რა ნუ აი გამიგია რაღაცა ეტაპში შეიძლება რაღაცა აი ტაქს
ტაქსად გადაკეთდეს მანქანის დაყენდეს ზემოდან რო უყენდება ეს. ხო, ეტრაფარიც ადებენ ხოლმე და სუსი ეგრე უთვალთვალე. დავუშვათ გამოყვეს ვინმე, დავუშვათ ხო, ეგეთი გამიგია. ბევრი სხვადასხვა გამიგია. მაგრამ უნიკალური შემთხვევა მქონდა ახლა, რომ სასტრაფო მანქანა დამზნელდა. 4 კაცი იჯდა წინ. არა, ჯერ თავიდან ისა და სხვა შორის თავის გადამღები ჯგუფი იყო მოსული რაღაც სიუჟეტს წერდნენ და როგორც კი კამერა დაინახა სასწავლო მანქანა თუ შენ მიდიხარ კონკრეტულ რაღაც ავამტყოფთან, ხო? გამოძახებაზე ხარ, ესე იგი უნდა მიხვიდე, ხო იქა? კამერა დაინახა მოტრიალდა, მანქანა წამოვიდა. მე ჩვენ რო დავამთავრეთ, რატომღაც ეს მანქანა აღმოჩნდა ტრასაზე დაგვდა. მე უკან სასტრაფო გითვალთვალებდა დგასო? არ ვიცი. გამოყვა ეს სასტრაფოს მანქანა, მე გავაჩერეთ წყალი უნდა გვეყიდა რაღაც, წყალი, კოკა-კოლა რაღაცა. იქაც შემოვიდა და ასე გვზდია იმ სოფლიდან სენაკამდე. შეიძლება ამდენი რესურსის ხარჯვა სარჯობია ის ასე ვთქვათ ეს. დავუშვათ ქურდები, აი დავუშვათ ვიღაც კრიმინალებს ზდიონ და ამდენი რესურსი ხარჯება. დაგდებდა რომ აი მაგალითად ყობაზე ზრუნავი, რომ ავად არ არა, ავად ხო, ავად ნამდვილად. არა, მე სხვა სამსიამოვნოა სასტრაფო მანქანა რო დადის აი ღმერთმა დაგიფაროს და გული წაგივიდეს ან რაღაცა დაცულად გზნობ თავს. დაცულად, რას ლაპარაკობ, მაგაზე კარგი რა არის. ნუ ეს მალე ნოუ-ჰაუა რა. ეგეთი რამე არ გავია, სუსის დაცულად სასტრაფო დაგდებს. ნოუ-ჰაუა, ნუ ეგეთი არ მინახავს და სხვა შორის ძალიან ვიხალისე იმ დღეს როცა ესე კიდევ ერთხელ ვიზახი რომ ჯობია ხო ეს რესურსი მიუმართოთ და რაღაც კრიმინალების რაღაც ქვეყნის ჯაშუშების მიმართ და ასე შემდეგ ხო და აი თუნდაც ახლა შენ რო ახსენე ხო აი დავუშვათ იპარავენ ხო კამეჩს სხვა შორის მაგაზე ერთი კარგი ისტორია ასენაკში მოკლედ ერთ ოჯახს კამეჩები მოპარეს ჩვენ ხო გითხრეს რომ გაგებით უნდა შევხვდეთ ხო ხო გაგებით მოვიკიდოთ გაგებით ვერ მოიკიდა ეს კალბატონი და ნუ მოკლედ აწიოკებს პოლიციას დადის ესე იგი წერს ხვდება ამ პოლიციას აწუხებს ხშირად რაღაცა და ამასობაში ერთი პოლიციის უფროსი შეიცვალა და ახალი დაინიშნა. აუ ხა იმასა ხელახლა. ხო და მოადგილე მისულა ამ ახალთან და უთქვავს რა არის ვიცი ეს კალბატონი მოკლედ გვაწიოკებს რა და ჯობია ერთხელ შეხვდე და დაველაპარაკოთ რა და მოკლედ ეგ საკითხი რაღაცნაირად თორე ნუ აგვაწიოკაო რა. და გადაწყვიტა ამ ახალი პოლიციის უფროსი შეხვდები ამ ქალს ერთი რა უნდაო და შემოვიდა ხოლმე მოემზადა მთელი ამბები აიღო ის თაბახის ფურცელი პასტა უჭირავს ხელში რაღაცა და ეხლა ვითომ რაღაც ოქმს აკეთებს და თვითონ პირადად უნდა გამოკითხოს ეს კალბატონი და ეკითხება ახლა კალბატონო ნუ რამდენი კამეჩი მოგბარესო ჯერ პირველი კითხვა და ნუ იმან უთხრა რამდენი და სად მოხდა ეგ ამბავი აუხსნა და მე უცბად ეგეთ კითხვას უსვამს კალბატონო ეს რა ფერის იყო თქვენი კამეჩი დამგაზაზე ჩაუგნებია ხელების მერე პოლიციაში არ მოსულა. აი, კამეჩი რა ფერის უნდა იყოს? აი, ასეთ ვითარებაში ვარ ჩემო ანუ. კაია ეს, კაი. კი, ნამდვილად ასეთ ვითარებაში ვარ. ცხენებსაც ხო იპარავდნენ რაღაც ადრე იყო? ცხენებს კი, ადრე კი ეს ინდუსტრია ძალიან განვითარებული იყო. სხვა შეს მაგაზე კაი ანეკდოტია, იცი? ხო, არ ვიცი. მოკლედ, მეგრელი მივიდა ქორწილში რა, ცხენით. აი, ძველი პერიოდია რა. ხო. არა? გამოვიდა არ არის მის ცხენი მოპარეს. აუ გაბრაზდა ძალიან გაბრაზდა და მე ასეთი რაღაცა თქვა რომ ეხლაო სასტრაფოდო იპოვეთ ჩემი ცხენი და მომიყვანეთ თორე იმას ვიზამ რაც ბაბუაჩემს გაუკეთებია. რაც ბაბუაჩემმა გააკეთა იმას ვიზამო? ბაბუაჩემმა რაც გააკეთა იმას ვიზამ. ხო. რაღაცა ეს ხალხი დატრიალდა იქით. კაცო მე გითხარითო თქვენ უკვე ერთხელო და ცოტა დააჩქარეთ ეს პროცესიო. სასტრაფოდ იპოვეთ ჩემი ცხენიო. ხორემო ბაბუაჩემმა რაც გააკეთა იმას ვიზამ. მოკლედ აფუძყუნდა მთელი ქორწილი მოკლედ და წავიდა ეს იპოვეს. შენ წარმოიდგინე. მოუყვანეს ეს ცხენი. ყველაფერი და ეხლა ეკითხებიან რა ქნა ბაბუაშა. რა ზიზამდა რაღაცა. წავიდა სახში ფეხით. რა მარტივი დასასრული. წავიდა სახში ფეხით რა უნდა ეხლა. წავიდა სახში. ზოგადად სამეგრელოს რაიონში ძალიან ესეთი უყვართ რა და ესეთი ყოველთვის აქტუალურია სპორტი, ფეხბურთი. აი ახლა ხო მაგალითად სენაკს რომელი გუნდი ყავს? რა ქვია სენაკის? ხო, სენაკს ყავს ეგრისი. სენაკის ეგრისი, ხო? ანუ სტადიონი რამე არის თუ? სტადიონიც არის, რაღაც ინფრასტრუქტურაც არის, მაგრამ რა გინდა? გუნდი? აი ახლა არის სადღაც მე-4 დივიზიონში თუ მე-4 სადღაც. და მე როგორც ვიცი იქიდანაც ვარდება.
და სად უნდა ჩავარდეს ვერ ვიცი. სად უნდა ჩავარდეს და სხვა შორის კარგი კითხვა დასვი, იმიტომ რომ მე კარგი გამოცდილება მაქვს ზოგადად ფეხბურთის მიმართულებით, იმიტომ რომ ეხსოვნება ეგეთი გუნდი ბოლნისის სიონი. რა თქმა უნდა, როგორ არ ვიცი. ბოლნისის მაჟორიტარობის მახსოვს ეგ. და მაშინ ჩვენ თქვით, რომ ესეთი მიზანი დავისახეთ, რომ ბოლნისის სიონი გამختارიყო საქართველოს ჩემპიონი და გახდა. ხო, მახსოვს ჩემპიონი. გახდა სხვა შორის ძალიან მინდა თბილისის სიტყვებით გავიხსენო მაშინდელი ფეხბურთელი ბოლნისის სიონის კახი ცხადაძე, რომლის დამსახურება კი ძალიან დიდია ამ ამბავში. სწორად დააყენა გუნდი და ამ მიზანს მივახციეთ მაშინ. სენაკის ეგრისაც ხო, არა, ეხლა ნამდვილად მე დავიწყე ამ პრობლემის ასე ვთქვათ შესწავლა და დიდი იმედი მაქვს, რომ ხო, ეხლა თლად შეიძლება ჩემპიონთა ლიგა ვერ მოვიგოთ ქუთაისის ტორპედოსთან. მაგრამ ეგ ქუთაისის ტორპედოს გააგვიჩნდეს ამბიცია, რომ სენაკის ეგრისი გახდეს ერთ-ერთი წამყვანი. მე ვიცი, ბოლნისის სიონი ჩემპიონთა ლიგის შესარჩევში ხო თამაშობდა თუ არა? კი, ორი თამაში ვითამაშეთ სხვათა შორის. ერთი ბაქოს ვეთამაშეთ მაშინ, მოუგეთ. და მე ავსტრიის გუნდს შევხვდით და იქ უკვე ავსტრია. ავსტრია. ვერ გავკაჩით. თუმცა ეს ბოლნისის სიონისთვის იყო ძალიან დიდი წარმატება. ხო, ერთი ძალიან მაინტერესებს შენ მინდა ის გეცოდინება ხა თვითონ სენაკი და ხობი ახლოს ხობის მერობის კანდიდატი რა? ხო, ბესო შენგელი. კი, კარგი ბიჭია ძალიან. გადარჩა ხო ესე? კარგად, კი, გადარჩა. შენ ალბათ იმას გულისხმობ, ხო? წყალში ჩავა. ხო. წყალში ჩავარდა, გადარჩა. ზოგადად გულანთებული ბიჭია ძალიან. ხო. ძალიან ისეთი წესიერი კაცია, გულანთებული ბიჭია და მართლა სხვათა შორის ეგეთი რაღაცების გამკეთებელი. თავგანწირული ტიპია ზოგადად, აი ესეთი ხასიათის ბიჭია. კარდა ცურვით დადეს თუ როგორ დადეს? ნუ ეხლა ესეთი ვითარება შეიქმნა, რომ შეიძლება ყველას მოგვიწევს. ხო, ეს დღეები სულ წვიმს და უნდა მივეჩვიოთ. ხო, რომ მივეჩვიოთ ცურვით. ხო, ცურვით. წარმოიდგინე, მე რას ვამბობ, ეხლა ბესო შენგელიას მე თვალყურს ვადევნებ რა, ძალიან დიდი ხანია რა, ეს ძალიან ესეთი გამოკვეთილი აქტივისტი იყო ყოველთვის რა. ნამდვილად ეგეთი. აი, რამდენი რამე გაიარა რა, ხო ხტები იქ ბიზნეს ეწოლები, იქ რაღაცებს დაიჭირეს, იქ რაღაცა ის რა ქვია 1000 აქციებში მიიღო მონაწილეობა, რეზინის ტყვიებს მოხდა, რაღაცა აი ყველაფერი და სად უკარგავდით. ხო, აი შეგვიძლია დაგვეკარგოთ. აი სად უკარგავდით, რომ სანიაღურე სისტემამ ჩაითრია თუ აი ეგეთი ამბავი. გადარჩენილი აშკარად. მართლა გადარჩენილი. თუ რა ვარცოდონ და იქიდან რა მოვიდა. მაგრამ კაი ცურვა ცოდნია, ნახე. კი, კარგად მოუსწრეთ. მომდოცი ძალიან ბევრი ვისაუბრეთ მაგაზე, მინდა გითხრა. ამას წინათ უკრაინიდან ბრუნდებოდი. ხო და საზღვარზე სადღაც აქ აეროპორტში გაგაჩერეს დიდი ხანი. არ ვიცი რა ხდებოდა, რა საკეთებდნენ, რატო გაგაჩერეს. რა ვიცი, აი მაგ მომენტში იქ როცა ვიდექი, ნუ მართლა ვიფიქრე, ვერაფერი ვერ მოვიფიქრე. ხო, უნდათ ვერ გავიგე. ნუ პირველი რაც ვიფიქრე, ალბათ მიშას ეძებენ მეთქი. ხო, ხო ეგრეა, რომ მიშას ეძებენ. მე ვიხსენებდი ჩემი ჩემოდნის სომას. რამხელა. ხო. იქ ალბათ იქ ვერ ჩაეტეოდა. თუმცა პატარა ჩანთაც ნახეს, იქაც ჩაიხედა. გახსნეს ყველაფერი ისე? არა, ის ბაგაჟი რაც იყო, მე არ მინახავს თუ გახსნეს თუ რა, მე მომიტანეს და მანქანაში ჩავდე. გარკვეული პერიოდის განმავლობაში და დიდი ეჭვი მაქვს, რომ ზომავდნენ თავიდან, ჩაეტეოდა, არ ჩაეტეოდა. ხო, დრო აბარაში წავიდა. გაზომეს ასე არის 90 სანტიმეტრი დაუშვათ ასე 60 გაბარიტები გაზომეს. შეიძლება არ ახსოვდათ მისი ზომები, გათვალეს რაღაცა. მე ალბათ მიხვდნენ, რომ არა, ალბათ აქ არ იქნება რაღაც, ალბათ მეტი დრო რაში უნდა წასულიყო, ხო? ხო, არა, ხო, თან მიშას სიმაღლეც იციან ამ ხელა სიმაღლეში, ხო? და რაღაც ზემოთ ხო არის 85-ია თუ 90-მდე, ხო? 1-2 საათი იფიქრეს, ცოტა მეტი მათემატიკა დასჭირდათ რაღაცა მათემატიკა გამოვიდა და მე უკვე კალკულატორი არ ქონიათ, ეგეც გავიგე და მე მაღაზიაში გაუშვეს ვიღაცა ან არ ვიცი სახლიდან მოატანინეს და მე რომ გაზომეს ყველაფერი ჩათვალეს რომ უკვე შეიძლება ესე მართლა ეგრე რეალურად ალბათ თან რაღაც ამ წინასაარჩევნოთ ესე გაჩერება და რაღაცა არასოდეს არ ქონია ეგეთი შემთხვევა ხო საზღვარზე რომ შემოდიოდა არასდროს ხო კაი მაშინ უცნაური იყო ნამდვილად უცნაური იყო ხო კარგი მაშინ მოდი ახლა თვითონ
ერთ ადამიანს მინდა შეგახვედრო, რა ვიცი, წინასაარჩევნო შეიძლება რაღაცაში წაგვეხმაროს. ხო? კი. ო, იმედია მნიშვნელოვანია. კი, მნიშვნელოვანია. მობზადით თუ შეიძლება. როგორ მიხარიო წყლიდან არ ამოხვედი. მოკლედ ძალიან მაგარი მოტივირებული ვარ, ვანო. ძალიან მჯერა ჩვენს გამარჯვებაში რომ გავიმარჯვებ და მეზრო ჩამოვალ საქართველოში. ხო. მოკლედ იცი როგორ ვარ, ვანო, აი თუ ამბობ რომ ადამიანს თავის ცხოვრებაში ყოველთვის მხარზე აზის მარჯვნივ ანგელოზი, მარცხნივ ეშპაკი. ხო. თავიდან მე ყოველთვის ვფიქრობდი 2013 წელს რო დავტოვე ჩემი საქართველო ჩამოსვლას. ყოველთვის მეუნებოდა ანგელოზი წადიმიშა, ჩადი, შენ ეს გამოგივა, მაგრამ ეშმაკი ყოველთვის ყოყმარობდა. ეხლა არ ჩახვიდებიშა. ეხლა შენი ფეხი არ უნდა იყოს საქართველოში. ხო. ეხლა რა სიტუაცია ვარ საქართველოში? რომ ეშმაკის და ანგელოზის ორივე ერთ აზრზე არის. ორივე მიკიჟიდები, ჩამოდი, ჩადი, შენ ესე გამოგივა. ეხლა ისე არ მინდა რომ გაუმივიდეს რომ ახლა მე დაიწყებენ მიშა ეშმაკს აქებს. მაგრამ არც მინდა რომ შრომა დაუკარგო. ეს არის ეს. სულ ამბობენ რომ აი მუსლიმებს თემა ვინც გინდა გააჩინო პატარა დიდი მიშა საიდან ჩამოვა. გაიგეთ ჩამოდის რომ მიშა, აბა საიდან ჩამოვა მიშა, საიდან ჩამოვა. მე მინდა ყველას ვთხოვო, თუ გაგვთ განსაკუთრებული იდეები ჩემი ჩამოსვლის, შეგიძლიათ მომწეროთ პირად შეტყობინებაში. იმიტომ რომ მე თვითონაც არ ვიცი საიდან შემოდივარ. გავიგებ ახლა 10-ული მეკრება და მე აუცილებლად ერთ-ერთ ავარჩევ. ობა შეხარ ძალიან მაგარი ადამიანი. ძალიან ნიჭიერი, მე ალბათ ყველაზე მეტად დამჭირდება შენი დახმარება. ძალიან ნიჭიერი ხარ, შეგიძლია აითვისო ილუზიონისტის ხელოვნება ამ დღეებში. მე როგორც კი მოვადგები საზღვარს, ყობა. ზუსტად იმ მომენტში გააქრობ ქართლის დედას. ამ ოროსნების ფიქრები ეგრე ყურადღება გადავა ქართლის დედასთან, მე ჩემოვალ საზღვარს. ეს ფიქრებოდეს, ვანო, ანუ ქართლის დედა და მიშა ერთად გაჩნდება, ხო? რა თქმა უნდა. ვანო, დესტლები მე ვარ ძებნაში მოგეძებს რუსი ოლიგარქი. ძალიან მენატრება ჩემი სამშობლო და ხშირ შემთხვევებში ხანდახან რაღაც ჩანაწერებში ლექსების წერას კი დავიწყე. ხო. ძალიან საინტერესოა. რო ერთ-ერთი არის პატრიოტული მოტივებზე. ცოტა ლირიული გადახვევა ამან არ დაგაბნიოთ. მოусმინეთ ბოლომდე. მე შუახნის ქართველი ვარ. კავკასიის მთების შვილი. თან გაცხრობით სხვაგან ყოფნასთან არაფერი არ მაქვს მე საწინააღმდეგო. ყოველ შემთხვევაში. მაგრამ მირჩევნი აქ სიკვდილი. კახეთი, იმერეთი, გურია და სამეგრელო. მესმის რომ ამ ხუთივე რეგიონში ოლიგარქი აზრის და ძალიან მძიმე პირობებშია. მაგრამ გაუძელი სულ ცოტაც ჩემო საქართველო. სამეგრელო არის კუთხე, სადაც ყველა ნამყოფია და ამ კუთხეს წარმოადგენს და არა მარტო წარმოადგენს ამ ადამიანის გამარჯვების შემთხვევაში გაჩნდება უამრავი სამშობლო ადგილები. მეგრელები ცხოვრობენ ძალიან მაგარ გარემოში. ჩემი ყობა ნაყოფი. ვანო, ვაწერე ხლა ეს ორი კვირის უკვე რაღაც პრობლემებს წუხდა მეთან დავდივარ ყველგან. ვანო, ამავდროულად ეცოდე რომ ჩვენი გამარჯვების შემთხვევაში და რა თქმა უნდა გავიმარჯვებთ, ნეპოტიზმი საერთოდ აღმოიფხვრება. ხო. საერთოდ ყველას დავიწყება ნეპოტიზმით. რა გავაკეთეთ ამისთვის? ძალიან მაგარია. სად გავუშვით აზორმელია? ზუგდიდში. ნიკანორი გახდება თბილისის მერი, აზორმელია გახდება ზუგდიდის მერი. და რა გამოდის ამით? რომ мама ვერ მივა შვილთან, ანუ რა მისათხონია. და შვილი ვერ მივა მამასთან. გაწო, ეს ვარ. შორია, კი. ფოტოში ვსკობად. ყოლებს არ უჯერებ და გული მაქვს ამ ხეთქოს. დრას გავს ჩემი საქართველო ყობა. სამწუხარო და კიდე. არა, ეს იატაკი დრას გავს ყობა. სად ვარ ეს კედლები დრას გავს ყობა. ეს არის ჩემი საქართველო. პენდისკენ საერთოდ გახედო არ მინდა შავი ფარდა ჩამოვარებული. შენ საქართველოში. რა განათება საერთოდ ვანო? ესე ვანათებდი საქართველოს მე ტუტიკო. სად არის ტუტიკო? ეს არის განათება. ბევრად სხვანაირად ევანათებდი და ბევრად სხვანაირად ასე ივანათებდა მჯერა. ტუტიკოს მოგითხრა. ტუტიკო. მე მინდა კიდე წამოსვლის დროს ბორისპოლის აეროპორტში რაღაცებს წერდი და სენტიმეტრებია ცოტა და რო დამეხმარო. ბორისპოლში. მენატრება თბილისის ჭრელა-ჭრულა სახლები. მე რო ვერ დავბრუნდები. ეს უბრალოდ ჭორია. ყველა გვერდით მე მიდგას ძველებიც და ახლებიც. ვაშაძეს არ ვენდობი.
ეგ მემენტო მორია. ვიცი მალე მომელის სამშობლოსთან ამბორი. სოლოლაკელ წიწილას დააცხრება არწივი. მე მხარს მიჭერს დიდუბე. ვარკეთილი სამგორი. ზემო ფონიჭალა და ქვემოს რაღაც ნაწილი. აღარც მეპატიება შეცდომების დაშვება. ჩემო ტკბილო სამშობლო გზა შენამდე შორია. თვითმფრინავის ბილეთი და აეროპორტს დარჩება. ხოლო მერით ჩამოვალ. ეს მემენტო მორია. ვანო ეს მემენტო მორია. მე ხლე გასაქცევი ვარ და დროა დავიმშვიდობა ზუსტად ისე როგორც იმშვიდობები შენ. მე და ეხლა გამზადის კამერები. ისე ვანო სხვადასხვა მოკლედ მეგობრებო, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, მოგესალმებით. დღეისათვის სულ ეს იყო. ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით ზუსტად ერთ კვირაში. როგორც ერამთოლები ზონა დავატორე ზუსტად ერთ კვირაში შევხვდებით. აი მაინც შემოსულა. შემოპარულა კი ბატონო. კი არა ის ერთი ჩემი დაცნობი მოფრინავდა კიდე და იმას გავატანე ერთი ჩემო. აი მეორე ჩემოდანი. ხო და იქ იყო. ყობა ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედით ჩემთან სტუმრად. მინდა წარმატებები გისურვოთ გულით და სულით. იმედი მაქვს რომ ყველაფერი კარგად იქნება. დარწმუნებული ვარ ამაში აბსოლუტურად. და წარმატებები და გამარჯვება გისურვოთ. უღრმესი მადლობა ბატონი კობა ნაყოფია იყო ჩვენი გადაცემა. მადლობა.